მე შენი ინტერვიუ წავიკითხე რომ ლიფტში ქალმაო სადეზინფექციო ხსნარი შემასხაო. ანუ ბევრი მაინც თulis რომ თქვენ კიდე უფრო მეტად გადამდები ხართ ვიდრე სხვა. აი სანამ გამომაგდეს გოგი ჩემი ბრეს მაღაზიიდან გამომაგდეს, ანუ გოგონა გამყიდველმა გოგონა მითხრა რომ თქვენ აქ შემოდიხართ და რას ნიშნავს ეს არის უკულტურობა? ნუ თქვი რატო უკულტურობა ყიდულა პროდუქტს მეთქი. ამასინა წერდი რომ ხუთი ტელევიზია ერთად წერდა კოვიდი როცა დამიდგინდაო და ახლა აღარავის ვახსოვარო. ახლა პრინციპში შენ ყოველდღიური გადაცემა გაქვს და ყოველდღე ხედავს ხალხი და ხედავს რომ კარგად ხარ. ამიტომაც მიხარია და პირველ რიგში შეიძლება ასე ითქვას რომ გილოცავ. პრინციპში ყველაფერი სხვანაირად დაიწყო მაშინ როცა შენ დაგიდასტურდა კოვიდი, მე მახსოვს სექტემბერი იყო, ხო? სექტემბერი იყო, მე მგონი. 9 სექტემბერი იყო. ეს სტატისტიკაში გამომაცხადეს. ხო და ეს ის პერიოდი იყო, როდესაც ხალხი კითხულობდა, აი პირადად მე რამდენიმე ადამიანმა მითხრა, რომ კოვიდი არა ის, არ არსებობს კოვიდი, აი რომელიმე ერთ შენს ნაცნობსო დაუდასტურდაო? კი, კითხულობ რა რაღაცებს, ხო. და ნუ შენ იყავი მართლა პირველი, ანუ ეს ჟურნალისტების წრეშიც შეიძლება ითქვას გარკვეული თვალსაზრისით შოკი იყო, მაშინ მახსოვს. ანუ ცოცხალი მტკიცებულობა ხარ იმისა, რომ კოვიდი არსებობს. ო, არსებობს. მაშინ შენ დღიურებს წერდი და ძალიან კარგი დღიურები იყო, მახსოვს, ყველა კითხულობდა ამას. ახლა როცა უყურებ იმ პერიოდს, ნუ რამდენი ხანი გავიდა, ხო? ყველაფერი გახსოვს, ალბათ ყველაფერი ძალიან ახლო ხედით გახსოვს, შეიძლება ასე ითქვას, ხო? რას გაიხსენებ პირველ რიგში? მე და ჩვენ ყველანი, ვინც ვისაც ქონდა ეს რისკებზე ნაფიქრი თუ რა არის ეს ვირუსი, ხა ბევრს არ შეეროდა, მაგრამ მე მჯეროდა რომ კოვიდი არსებობს და მთელი ნახევარი წლის განმავლობაში რას ვაკეთებდი? ვაკეთებდი იმას, რომ გავურბოდი ამ ვირუს. თან მაშინ ორსულად ვიყავი გოგი და ეს კიდე უფრო ზუსტად იცი სად დაინფიცირდი? ზუსტად იცი თქო, ზუსტად იცი სად მოხდა ეს, სად დაინფიცირდი? მე ლევანისგან გადმოვედო ვირუსი, ამიტომ მე ზუსტად ვიცი. ლევანმა იცის? ლევანსაც აქვს გარკვეული, ხო, დაახლოებით ხვდებით ვისგან შეიძლება და ეს ყოფილიყო. ლევანი ხვდება, просто მერე მიხვდა უკვე, როდესაც გაიგო ფოტოშოპს ლევანმა ის ვისგანაც დაინფიცირდა ლევანი, იმან მერე თქვა, მერე გამოვლინდა სიმპტომები და მივხვდით რომ ერთი კლასტერი ვართ, ხო? გასაგებია. და ნუ როდესაც მე მითხრეს რომ ვარ კოვიდ ინფიცირებულია, სრულიად უსიმპტომოები ყავი. და გამეცინა რომ ნამდვილად მეთქი, იმიტომ რომ აი ახლა რაღაცა ხო შეიძლება რომ პატარა ცოტა რაღაცა თავს ან შეუძლოთ გძრნობდე ან რაღაცა თავის ტკივილი ქონდეს, აბსოლუტურად არანაირი სიმპტომი არ მქონდა, რომ ლევანს ქონდა სიცხე და მაჭ ეგრევე წავიდა, რომ ბავშვები იყვნენ სახლში და პირველი რაც გააკეთა წავიდა დედამის სახლიყო ცარიალი და გადავიდა იზოლაციაში და ჩვენ ჯამრთელი ხალხი დაგვტოვა სახლში და ანუ მეც გამტესტეს და მეც მითხეს რომ ვარ კოვიდ ინფიცირებული და ვერ ვხვდებოდი რომ რანაირად შეიძლება ახლა ეს ვირუსი მჭირდეს, როცა არაფერი არ მჭირს, მაგრამ ახლა უკვე ყველა ესეა თითქმის რა, აფეთქ ამბევრია უსიმპტომო. ხო, ამას უსიმპტომო არ ქვია, იმიტომ რომ მერე გაგირთულდა. ხო, მერე გაგირთულდა მეთქი, ამას უსიმპტომო არ ქვია. ამას დავაკვირდი, რომ ძალიან ხშირი არის ასეთი ამბავი, რომ წერენ, რომ უი ეს არის უკოვიდი, არაფერი არ მჭირს და რამდენიმე დღის მერე. გეცინება ხოლმე მაგდროს. გეცინება. თან ვერეუბნები, რომ გილოცავო, ხო? გასაგებია, მაგრამ დაახლოებით რამდენი დღის მერე იგრძენი უკვე, რომ ინფიცირებული იყავ? პირველი სამი დღე ვიყავ სრულიად უსიმპტომო, მაგრამ ვიცეთი მაინც ბოჭორიშვილის კლინიკაში, იმიტომ რომ ეს სხვა დრო იყო აბსოლუტურად. არც ვკითხეს, რომ გვინდა, არ გვინდა, პირდაპირ ასე გაგვაქანეს. და სამი დღის შემდეგ წამოვიდა უკვე სიცხე, დაბალი სიცხეები და ეს რაღაცა
რო გახრჩობს აი თოკი რო გაქვს თითქოს კისერში მოჭერილი და მეოთხე დღეს კიდე უფრო მომემატა ხოლა წამოვიდა მეხუთე დღეს და მეექვსე დღეს ვიგრძენი რომ რაღაცა ვირუს ეს არის ვირუსი უჩვეულო იმიტომ რომ აქამდე რაღაცა ვირუსი მქონია ცუდო რაღაცა პირველი მეორე დღე მესამე დღე ცუდად ვარ და მე ნელ-ნელა იკლებს ხო სიმპტომები ზუსტად ესე იყო აქამდე რაც მქონია ვირუსი და ეს არის ვირუსი რომელიც რაც უფრო მეტი დრო გადის მით უფრო გიტევს და გიტევს აი უცნაური ვირუსი კაი არ შევაშინოთ ხალხი პირიქით მე ვფიქრობ რომ შენ ხარ ერთ-ერთი ისეთი ნიმუში ადამიანისა რომაც გამოიმარჯვა კოვიდზე და გარკვეული თვალსაზრისით იმედით ძალიან ბევრი ადამიანისთვის ხო ნამდვილად შეიძლება ასე გახდეს ყოველში აი გიყურებენ ახლა როგორც გამოჯამთელებულ ადამიანს და იმედი აქვს რომ გამოჯამთელებული ბევრია თან ნამდვილად და მე სათაშორის რაღაცა სამწუხაროდ რომ აშუქებენ ხოლმე ამ ვირუსს რაღაცა ისეთ არ მინდა გავიმეორებოთ ციტირება მოვახდინა ისეთ უცნაურად აღწერენ ხოლმე და ისეთ დრამატულად ცდილობენ ახლა არ არის ეს სასტიკვდილო ვირუსი არ არის ნამდვილად COVID-19 ანუ არასწორი ფორმულირებაა ეს და არ ეს არის უბრალოდ დაზაფრო ადამიანების დამატებით და ზედმეტად ის დაზაფრულები არიან ამ ვირუს მოყვა სხვა ბევრი პრობლემები ეკონომიკური კრიზისი ეს ვიკა ეს შიში ეს უკაცრავად ეს შიში და ეს ფობიები ასე ვთქვა და პანიკა რომელიც ადამიანს აქვს ხოლმე ხო პირველ დღეებს ეს მოქმედებს რა გითხრეს ექიმებმა ანუ დაავადების განვითარებაზე და მე მგონია მე ხა ყვები ჩემს შეგრძნებებს მე მგონია რომ მე ძალიან ემოციური ადამიანი ვარ და ყველას ვურჩევ ვისაც ვინც ახლა არის ინფიცირებული რომ უბრალოდ არ აყვას ემოციებს არ არის ეს საერთოდ საჭირო და ნერვების ომი მქონდა ასე ვთქვათ და ეს ძალიან მოქმედებს ვირუსზე რაც უფრო შვიდათ იქნები რაც უფრო ისე იქნები რა ანუ ვთქვათ მე აღიქვამ ამ რეალობას რომ რაღაცა გარკვეული პერიოდი შენ ხარ ინფიცირებული და ეს აუცილებლად ჩაივლის მით უფრო მალე ჩაივლის ეს ყველაფერი და მით უფრო ნაკლებ ზიანს მოგაყენებს იმიტომ რომ ყველაზე დიდი შეცდომა ალბათ ეს ქონდა მე რო აი მეშვი და მერვე დღეს მაგრამ ნუ ახლა მე გოგი 57 ადამიანში ვიყავი და რაღაცა უჩვეულო იყო ეს ყველაფერი ჩემთვის პირველ ტალღას მომხევი ამ ვირუსის და ახლა უკვე ხო ადამიანებს უფრო მზად არიან ხო და აი რას ურჩევ როგორ უნდა დაიმშვიდონ თავი წიგნი კითხონ, ფილმებს უყურონ, თუ აი რა გააკეთონ მუსიკას. ჩემს მიცემაც რატომ ეუხერხულება? იცი რომ აი მაგალითად ჩემთვის მე ხო გამოცდილი მაქვს ეს ყველაფერი და გააჩნია რა მდგომარეობაში არიან. თუ შეუძლიათ რომ თუ ფიზიკურად, მორალურად შეუძლიათ, რა თქმა უნდა ჯობია რომ კარგ ფილმს უყურო, კარგი წიგნი წაიკითხონ, გააკეთონ ისეთი რამ, რაც დროის უქონლობის გამო თუნდაც ვერ აკეთებდა, მაგრამ მე მესმის რომ ხა შეიძლება ვიღაცა მისმენდეს, რომელიც თუ თქვა უჭირს, რომელსაც ჩვენ ხა ვერ ვაწყნარებთ მაინც ჩვენი სიტყვებით და შეიძლება მისთვის ცოტა გამაღიზიანებელი იყოს, რომ აი კაი ხა წიგნი წავიკითხო, ანუ მაინც აი ნერვული სისტემა მაგ დროს გაქვს ძალიან დაზიანებული. ჩემს პირად მაგალითზე ვამბობ. აი სოფო ჩემი და მე მაძლევდა ხოლმე რაღაცა რჩევებს. მოდი ხა ეს გააკეთე, მოდი ეს გააკეთე. მე სულ ვერ წუწუნებოდი, რომ სოფო არ შემიძლია ამ ყველაფრის გაკეთება, იმიტომ რომ ჯერ მიერთებული ვიყავი 20 დღე გადასმის იმას რაღაცა, სულ რაღაცას მისხავდნენ. მე ვერ ვდგებოდი ფეხზე. ნუ ჩემი ვითარება იყო ცოტა რთული, იმიტომ რომ ალბათ ორი ბავშვი გავაჩინე მიყოლებით და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც წესი ჩემი ასაკის და ჩემი ან მე რისკ ჯგუფშიც არ ვარ, უფრო მარტივად გადავა. და წონის. ხო, მე რამდენადაც ვიცი, გამხდარი ხალხი უფრო ადვილად იტანს, ხო? ანუ ეს საერთოდ რჩევა ალბათ, ნუ არასწორი იქნება, რომ ადამიანებს რაღაცა ვურჩიოთ, მაგრამ ეს შეგვიძლია ვურჩიოთ, რომ იფიქრონ, ასე ვთქვათ, დიეტაზე. ყველას. ხო, მაგრამ გოგი ნახე, მე რო გამოვედი ბოჭორიშვილის კლინიკიდან 8 კილო მქონდა მომატებული. მართლა? იმიტომ რომ
ხო, ეს იყო ძართული, ესეც ძართული იყო ჩემთვის, იმიტომ რომ გარდა მაგისა, რომ მომატებული მქონდა, შეშუპებული ვიყავი დექსამეტაზონის კურსის გამო. მაგრამ ეხლა როგორც მე ვადევნებ თვალ კურსს და როგორც ვკითხულობ და მესმის სხვა ჩემი ინფიცირებული მეგობრებისგან, როგორ მკურნალობენ მათ, რაღაცა ნაკლებად მესმის ასეთი ისტორიები, რომ ვინმე დექსამეტაზონისგან ვთქვათ რამე შეშუპება ქონოდეს, რომ ამ მედიკამენტს უბრალოდ აღარ იყენებენ ეგრე აქტიურად, როგორც ჩემ დროს. ნიკა, გაინტერესებს კიდე კოვიდი. აი, ნუ ნორმალური იქნებოდა ალბათ, რომ ეს იყო წარსული ჩვენ ცხოვრებაში და საერთოდ აღარ გაინტერესებდა ეს ასეთი შთაბეჭდილება დამჭა. ამავე დროს შენ ხარ ესეთი უსაფრთხო ადამიანი. არ მოგსულია ესეთი იდეა, რომ აი ეს უსაფრთხო ადამიანები, ასე ვთქვათ, გაერთიანდნენ ყველამ, ვინც მოიხადა უკვე საშინელი დაავადება და რაღაც გააკეთონ საზოგადოებისთვის, რაღაც სასარგებლო გააკეთონ საზოგადოებისთვის ერთად. სხვათაშორის მინდოდა გამეკეთებინა და ნუ ის უდროობის და დროის უქონლობის გამო ვერ მოვაბი თავი. მინდოდა გამეკეთებინა რაღაცა სოციალური ჯგუფი, სოციალურ ქსელში ჯგუფი, ყოფილი კოვიდ ინფიცირებულების. მაგრამ აქაც აი იცი რა, რომ ვინც რაღაცა რჩევებს კი არა უფრო, აი თუ კი აი ხო არის მაგალითად, რომ რაღაცას ვერ აკეთებს ის ადამიანი, ვინც რისკ ჯგუფში არის, მაგალითად შენ შეგიძლია უფრო დიდი კონტაქტი დაამყარო. კი, რა თქმა უნდა, მაგას ვამბობ, კი, მაგას ვამბობ. და ის გაკეთება ხო მინდოდა, მაგრამ რაღაცნაირად სულ სამწუხაროდ აი ფიქრობ და ვერაფერს ვერ ვამბობ თავს ჩემი ცხოვრების გამო, სადაც არის ბევრი ბავშვი, ბევრი სამსახური და ასე შემდეგ. მაგრამ აი სიამოვნებით, ეხლა თუ ვინმე გვისმენს, ძალიან კარგი იდეაა ეს გოგი, რომ აი რაღაცნაირად ის ადამიანები, ვინც არ არიან რისკ ჯგუფში, ვისაც მოხდილი აქვს, ვისაც აქვს შანსი ძალიან კარგი და შესაძლებლობა, რომ სხვა ადამიანებთან უფრო მეტი კონტაქტი დაამყაროს და უფრო სასარგებლო იყოს. მე მგონი ძალიან კარგი იდეა, თუ რაღაცა. მაგრამ ერთი რამ უნდა გავითვალისწინოთ, უნდა გავითვალისწინოთ სტიგმაც, რომელიც არის საზოგადოებაში. მე შენი ინტერვიუ წავიკითხე, რომ ლიფტში ქალმაო სადეზინფექციო ხსნარი შემასხაო. ანუ ბევრი მაინც თulis, რომ თქვენ კიდე უფრო მეტად გადამდები ხართ, ვიდრე სხვები, ხო? ანუ არის ის საზოგადოება. საიდანაც გამომაგდეს გოგი, ჩემი ბნის მაღაზიიდან გამომაგდეს, ანუ გოგონამ გამყიდველმა გოგონა მითხრა, რომ თქვენ აქ შემოდიხართ და რას ნიშნავს ეს, არის უკულტუროა. ნუ თქვენ რატო უკულტუროა ყიდულობ პროდუქტს მეთქი? აი რა უცნაური ამდენი ინფორმაცია აქვს თითქოს საზოგადოებას, მაგრამ ყველაზე ელემენტარული და მთავარი თითქოს არ იცის. ნუ ალბათ ამაში შიში არის დამნაშავე, ხო? ადამიანებს მაინც ეშინიათ შეიძლება ასე. ეშინიათ, მაგრამ მე მაინც გონია, რომ თან გამიმართლა, იმიტომ რომ მაშინ ესე ვქოთ სულ სხვა ყურადღების ქვეშ ვიყავი. არ თვლი, შეიძლება ეხლა მოდი გულახდილოთ ვქოთ საჯაროობის გამოც, ხო? ანუ რაც უფრო რაღაცა საჯარო ცხოვრებით ცხოვრობ, მით უფრო ვიღაცებს აქვს სურვილი სამწუხაროდ საქართველოში ხდება ეს და ვიცით და ძალიან ბევრს ვსაუბრებთ, თუნდაც როგორ ხდება ტრიაჟი, ხო? ათ ნაცნობობით ახლობლობით და ასე შემდეგ, მაგრამ ამავდროულად, იმიტომ რომ ვიქ იყვნენ ბოჭორიშვილის კლინიკაში ადამიანები უამრავი, ვისაც მართლა ათს კითხეს, ისე მოხვდნენ კლინიკაში და ანუ გამიმართლა, იმიტომ რომ ცოტანი ვიყავით მოკლედ ინფიცირებულები და რაღაცა განსაკუთრებული დაკვირვების ქვეშ ვიყავით, მაგრამ არ გამიმართლა სტიგმის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ახლა არავინ არ იკვლევს გოგი, შენ ვისი კლასტერი ხარ, ვის ვინ ნახე, სიცხიანი გარეთ დადიოდი, არ დადიოდი და ასე შემდეგ. ახლა ის კაცი გაიხსენე გეფას კაცი, ასე ვეძახდით და მახსოვს, რომ რა ვიცი, ამ კაცის ბიოგრაფია ზეპირად იცოდნენ და ასე წერდნენ ჩვეულებრივად სტატუსებს, რომ ვინ ნახა, როდის ნახა და სად ნახა. ჩემ შემთხვევაში 57 ადამიანში ვიყავი და თურმე ვყოფილვარ ჩაქვში, იქ ჩაქვიდან ჩაქვში არ ვარ ალბათ 15 წელიანა ვყოფი და იქ რაღაცა ჩაქვიდან გადმომაპარეს და ეს რაღაც სიტყვები, რომელიც უფრო ამძაფრებს ხომ, აი გადმოაპარეს, არ ვიცი
ასნიშნავს ეს საერთოდ და თურმე სიცხიანი დავდიოდი სამსახურში და თურმე საერთოდ რესტორანში ვიყავდი და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ესეც ხო იყო ეს მოსაზრება, რომ კოვიდი არ გჭირს, მაგრამ თამაშობ რომ გჭირს, ხო? საღაც წა. ფული ავიღე. ფული ავიღე. ფული. და გწერდნენ ამას, იმიტომ რომ ადამიანის ზოგჯერ ისეთი სასტიკია. აი, რომ გასულება გადაცემა, ჩაგიგდებ სკრინებს. არანდ მხოლოდ წერდნენ, მე ეს შენ რო გეხებიან, მე უფრო იკულებ ხო ეს ბოტები და ტროლები როგორ მუშაობენ, მე რაღაცნაირად იქ დავიწყე ამის გამოკვლევა. მოკლედ აი 2-3 ადამიანია, რომელიც რაღაცა ჯგუფებში მე უცებ აგდებს ამ ინფორმაციას, რომ ლევან გოგიჩაიშვილმა და მისმა მეუღლემ, ასე მიწოდებდნენ სახელით, არა ლევან გოგიჩაიშვილის მეუღლე ვიყავი და ანუ ავიღეთ ფული იმაში, რომ ვასკოთ თქვათ რომ გვაქვს კოვიდი, მაგრამ გარდა ამისა ჩემს აი სტატუსებს მიქონდათ ეს ჩემი სტატუსები და აბსოლუტურად კონტექსტიდან ამოგლეჭი, ანუ მაგალითად რო ვიტყოდი რომ ვიღაცა სიცხე აქვს 41 ეს 41 დამხვდა როგორც აი 41 აი პოლიტიკური პარტიის კონტექსტში რა, ან რაღაცა გადამიკეთებდნენ იმას სათაურებს და ეს სააგენტოც სულიდო ეს ანუ ყოველ დღე აბსოლუტურად და ამიტომ ამ დღიურების წერაც იცი როგორი იყო ჩემთვის, აი რაღაცა ვფიქრობდი რომ გამეგრძელებინა თუ არა, იმიტომ რომ ხანდახან მართლა ღალატობდა ხოლმე ნერვები, როცა მკითხულობდი და სკროლობდი და ისწებდა ჩემსა რაღაცა გაუგებარ საათს. ვიკა, აი ექიმებზე მინდა კითხო და ჯანდაცვაზე ზოგადად. ეხა საავადმყოფოში რო ხარ, წარმოვიდგინე ჩემი თავი საავადმყოფოში და გადარჩენაზე ფიქრობ, თავში ალბათ არ მოგივარო სისტემა გააკრიტიკო, ან ნუ მით უმეტეს ეს აღიარო, ხო? ან თქვათ გულგრილობაში, ან უხეშობაში დაადანაშაულო ექიმი. მაგრამ ამდენი დრო გავიდა და ახლა ალბათ უკვე შეიძლება თქვა, მართლა სულ ყველასგან ყურადღებას გრძნობდი იმ მომენტში, იმიტომ რომ ეხა ბევრი პრეტენზია გვესმის, ხო, ექიმების მიმართაც და საფუძველი ამ პრეტენზიებს აქვს თავისი საფუძველი და მიზეზი. ის რომ მე ყურადღების ქვეშ ვიყავი, არ ნიშნავს, რომ სხვები ყურადღების ქვეშ იყვნენ. ანუ ძალიან კარგად მაქვს ეს გააზრებული. ჯერ ერთი, ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ ამას და აღნიშნავ, ახლა კი ანუ საქართველო ძალიან სამწუხაროდ საქართველო ვერ გამოვიდა, ანუ საქართველო კიდევ არის ის ქვეყანა, სადაც მნიშვნელოვანია ვინ არის ინფიცირებული. რამდენადაც უცნაურად არ უნდა ჟღერდეს ეს ესე არის და მაგალითად მე იმას გულისხმობ, რომ რაც უფრო საჯარო, მით უმეტეს ახლა მე რო წერდი რაღაცებს, ეს ძალიან საჯარო იყო, ხო? ანუ ყველა აღწერდი თავს პროცესს. ამიტომ ჩემი პირადი მაგალითი ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ უამრავი ადამიანი იყო ყურადღების მიღმა და სიცხეს, ან მაგალითად წერდნენ სხვა კოვიდ ინფიცირებულები პირველ დღეს, არა მაგრამ მე ხო 20 დღე ვიწექი საავადმყოფოში, აი უკვე მე-10 მე-11 დღეს წერდნენ, რომ აი ჩვენ სიცხესაც კი არ გვიზომავენ და ისეთი უხერხულად გძნობდი ხოლმე ასეთ დროს, რომ მე ვამბობდი რომ აი მე რა უნდა წერო ახლა, რომ როგორ მე ესევა ვთქვა 10 ადამიანი და მე რაღაცა ყოველ წამს მიკეთებენ, იმიტომ რომ საერთოდ ეს კიდე უფრო დიდ იმაში დისკომფორტს გიქნის, როდესაც ვიღაცა წერს და გეუბნება რომ სიცხეც კი არ გაუზომეს ნორმალურად. მაგრამ ეს დრამატულად იცვლებოდა გოგი სიტუაცია, იმიტომ რომ 9 სექტემბერს მოხდი საავადმყოფოში და დავტოვენ 20 დღის შემდეგ რა გამოდის 29-28 სექტემბერს და უკვე ბოლოს ეს ხო ის პერიოდია, როცა იზრდებოდა ციფრები და ეს ყურადღებაც ჩვენს გძნობდით, რომ უფრო და უფრო ნაკლები იყო და ჩვენი კლინიკა ივსებოდა ახალ-ახალი პაციენტებით. ხო, აი პრინციპში ეს ბუნებრივი არის, ხო? ბუნებრივი არის, ნამდვილად შეიძლება ითქვას და ალბათ სხვა ქვეყნებშიც ასე მოხდა. ნამდვილად შეიძლება ითქვას. ეხა ბოლოს მინდა კითხო, აი ახლა თუ ექიმის მეთვალყურეობა თუ გრძნობ, ან თუ გჭირდება, არ ვიცი, ხო? მართლა ყოველ დღე ეთერში ხარ, ეს საშინელი დატვირთვა არის ადამიანისათვის, საშინელი, ხო? მესმის. ნუ ბევრი ვერ გაუძლებ და ამას და ნუ ნამდვილად კომპლიმენტი ჩემგან. აი რა დარჩა ადამიანებმა რო იცოდნენ, აი კოვიდის ნიშნები რა დარჩა და როგორია შენი დღის რეჟიმი, შეიძლება ასე ითქვას.
ჩემი დღის რეჟიმი არის ისეთი, რომელიც როგორც არ უნდა ქონდეთ, ალბათ არ უნდა ქონდეთ, არ უნდა ქონდეთ. აი განსაკუთრებული კვების რეჟიმიც მაქვედელობაში ალბათ თუ დანიშნა ექიმმა და თუ საერთოდ აღარ უსმენ. აი გოგი, მე მქონდა ძალიან ისეთი ამ დექს თურმე, აი ამ წამალმა დექსამეტაზონმა მომიმატა ძალიან ბადა, ასე ვთქვა, და იმ პერიოდის განმავლობაში ჰორმონია ბევრს ჭამდე, ასე ვთქვა. მე პირიქით ახლა ნაკლებს ჭამს. საერთოდ მე ცოტა ანუ არ მიყვარს არ ვარ ადამიანი, რომელიც მაგალითად აი დილით შუადღეს და საღამოს იყვება. და გემოს შეგრძნება ქონდა? გემოს შეგრძნება? კი. აა, შენ ქონდა. შეგრძნება ქონდა, უბრალოდ შეცვლილი, დაკარგული არ მქონია და არ წნოსო არ მქონია დაკარგული, მაგრამ ზოგადად ახლა არ ვერაფრით ვერ გამომდგები კარგ მაგალითად, იმიტომ რომ ერთი ყოველღამე ეთერში ვარ, მე დილით ხან ერთი ბავშვი მახვიწევს, ხან მეორე იზოლაციაში მყოფი მრავალშვილიანი დედებისთვის, არ ვიცი, აი ალბათ სხვა დედები გამიგებენ, რას გაბდივართ საერთოდ ჩვენ ადამიანები, ვისაც ონლაინ გაკვეთილები როცა აქვთ ბავშვებს ერთდროულად და რო ეთიშებათ ეს ონლაინ გაკვეთილები და ყოველ წამს რომ და აკონტროლო ხან ერთი, ხან მეორე, ხან მესამე, მერე ამ მაინც აი განათლების ონლაინ მიღება ძალიან სკეპტიკურად ვუყურებ მაინც მე, მიუხედავად იმისა რომ ძალიან ესეთი ადამიანი ვარ, მაგალითად არასდროს არ ვგრძელობ ჩემშულებს ინტერნეტში, უფრო უბრალოდ ვასწავლეთ კარგად როგორ გამოიყენონ ინტერნეტი, ვიდრე ავუგრძალო მათ ეს, ანუ მაგრამ აი ეს მაინც ვერ გადავედით რა აი ამ ონლაინ სისტემაზე, ეს ვფიქრობ განათლების კუთხითაც, ამიტომ ჩემი რეჟიმი არის აი ეს, რომ ხან ერთს დავსდევ, ხან მეორეს დავსდევ, მერე სამსახურში გავიბივარ, მერე ტექსტ წერ, მერე ხამე ეთერი მაქვს და მოვდივარ. ეს თუ არ რა თქმა უნდა ჯობია, რომ უფრო ბევრი იარო, რომ ძალიან კარგად ვიცი რა უნდა ვაკეთო, ბევრი იარო ქუჩაში, გარეთ ისეირნო, რაღაცნაირად თუნდაც არ დაიზაფრო, რაღაცა დადებითი ემოციები მიიღო, წაიკითხო, კარგ ფილმს უყურო და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ ამ ბოლო დროს ჩემს ცხოვრებაში ეს არ გამოდის. ხო, მაგრამ ურჩევ ჩვენს მაყურებელს, რომ მაქსიმალურად შეეცადოს, რომ დაისვენოს, როგორც ხდება. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შეეცადოს დაისვენოს და ემოციებს არ აყვეს. ამას ვურჩევ, იმიტომ რომ ეს არის ვირუსი, რომელიც ეძებს სუსტ ადგილებს. აი ეძებს ამ სუსტ ადგილებს და იმ სუსტ ადგილებზე მუშაობს. ამიტომ ნუ იქნება ეს თქვენი ნერვები, აი ამას ვურჩევ ყველა ადამიანს, იმიტომ რომ უბრალოდ იმიტომ რომ უბრალოდ უფრო რთულია მე რა ყველაფერი, უბრალოდ რომ მარტივად გადალახავთ აი ამ ვირუსს, თუ უფრო შვიდად შეხვდებით და უფრო ასე ვთქვათ ნაკლები ემოციების გარეშე. კეთილი. კეთილი. წარმატებას გისურვებ და რა თქმა უნდა ჯანმრთელობას გისურვებ. მადლობა ვიკა. ძალიან მადლობა გოგი. გისურვებ ჯანმრთელობას, რა თქმა უნდა, და ერთს დავამატებდი, რომ ერთი რამ არის, რაც აი წარმოუდგენელია, რაც ხდება, რომ აი უკვე ამ ვირუსმა მაინც რაღაცნაირად რუტინად აქცია არამხოლოდ ინფიცირება, არამედ გარდაცვალება სამწუხაროდ და აი ეს მინდოდა მე თქვა, აი ხოლმე აი Facebook-ზე შევედი და უამრავი ჩემი მეგობრის ბებია, ბაბუა არის გარდაცვლილი და მამა და დედა და აი ეს არის ყველაზე სამწუხარო, რომ აი ამას ესე ჩვეულებრივად ვკითხულობთ და რაღაც რეაქციები დაგვიქვეითდა. კი ბატონო. აი ეს არის ყველაზე ცუდი, რაც ამ ვირუსმა მოგვიწვია. მადლობა, დიდი მადლობა.